ლეგოგო, ეხლა ვინ უნდა მოვიდეს, იცი? დედიკო და ძამიკო უნდა მოვიდეს და საჩქარი უნდა მოგიტანონ. აბა გავხედოთ. ნახე დედიკოს მიყავს ხელში, ნახე. ბაია. აბა, შევხედოთ ბაიას. ნახე ბაია. აკა. კარგი ბაიებით. მოეფერები ბაიას. ლილე გოგოს ბაია. ამას იცი რა ქვია ლილე? დანიელი ქვია. დაუძახი აბა დანიელი. დანიელი. ხო კარგი ბავშვია. აბა დედიკოსაც ჩაეხუტე. მოგენატრა დედიკო ლილე? ლილე გოგოს ბაიამ საჩქარი რომ უტანა, იცით? გინდა შენ საჩქარი? სადაც საჩქარი? ტიპიაში მე? სი ავედი? აბა წავედით, ახლა ჩვენ აქ საჩუქარი არის. არიო. ნახე. ვინ მოგიტანა საჩუქარი ლილე? საჩუქარი მოდის. მოდი, მოდი, აბა სად წაიმოს? მოდი, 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 აბა შეიტანეთ და გავხსნათ მე. ეს რა არის აქ ნეტა? პიპია? ნახე, რა ებია? აი ბორბლები აქ ჩვენს პიპიას. აქ ლილე გოგო. აბა მომეცი, ბორბალი მომეცი. აჩა. აი ბორბალი
Aba modi karebi gavaqut chen, moitsa? Ai. Kies pipia. Nahe karebi rogori sheba. Ai, ese igeba karebi. Gamuqziet. Gamuqziet. Ai, gavaqet karebi. Patatik. Aba mokhure karebi. Moitsa. Nahmebi khuata. Ahorita pipía. Ahorita pipía. Opa. Movida. Vai, tá me chaco, tá me chaco, tá me chaco, tá me chaco. Zlochas, a ta echa, juar, ta echa, jod, zlochas. Opa! Ah, vida.